რატომ არის მნიშვნელოვანი უვიზო მიმოსვლა ჩვენთვის? ყველანაირი კვლევით, გინდა ავიღოთ იმედით, გინდა ავიღოთ ოპოზიციური არხებით, ყველანაირი კვლევით საქართველოში არსებობს დაახლოებით მილიონზე მეტი ადამიანი, დაახლოებით 1,200,000 ადამიანი, რომელიც არის უვიზო მიმოსვლით მოსარგებლე. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ დაახლოებით, აქედან რომ ჩავთვალოთ, გამოდის, რომ ყოველ მესამე ოჯახში ერთი ადამიანი მაინც არის ემიგრაციაში, რომელიც ემიგრაციიდან ინახავს საქართველოში თავის ოჯახს. ანუ გარდა იმისა, რომ ჩვენ გვეკეტება, ვთქვათ, რაღაცა გზა იმისი, რომ ვიყოთ მსოფლიოს ნაწილი და ვიმოგზაუროთ და თუ რაღაცა გარკვეული ადამიანებისთვის ამითი იფარგლება, ხო, ეს უვიზო მიმოსვლა, გარდა ამ ყველაფრისა, ასევე წყდება განათლების შანსი, ასევე წყდება მუშაობის და ოჯახის შენახვის შანსი, ასევე ხდება, რა ვიცი, მკურნალობა რთულდება. არ ვიცი რა ახსნა უნდა ამას, მე მგონი ჩემზე კარგად იცის საქართველოს მოსახლეობამ რა პრობლემებს შეუქმნის ვიზების გაუქმება ეს რისკი არის რეალური, ეს საფრთხე არის რეალური, განიხილება ეს და 90% ეს შედეგი ჩვენ დაგვიდგება. ამიტომ, რა ვიცი, სანამ გვაქვს კიდე დრო, გავერთიანდეთ და რაღაცნაირად ხელი შეუშალოთ ამას, ხელი შეუშალოთ საქართველოს რაღაც იზოლაციას დანარჩენი მსოფლიოსგან.